მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ყოფილზე და ყოფილებზე. ყოფილი საყვარელი, ყოფილი მეუღლე. ვნახოთ, რას ფიქრობენ ეს ადამიანები თქვენზე. ეს გაშლა იქნება ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ უფრო მეტად ქალბატონები არიან, ასე ვთქვათ, დაზარალებულები თავიანთი ყოფილებისგან. ვნახოთ, როგორ ჩანხართ ჩემო კარგებო, რა შვება ეხლა თქვენი ყოფილი, სად არის, ვინ არის მის გვერდით და თუ არის ვინმე საერთოდ, როგორ გრძნობს თავს, მარტოა თუ ვინმესთან ერთად, გართობაშია თუ არა, ბედნიერია თუ უბედური. ნახოთ, ამაზე ყველაფერზე პასუხი აქვს ტაროს. დავიწყოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ნახოთ, როგორ ჩანხართ თქვენ პირველ რიგში. როგორ ჩანხართ თქვენ და ის თქვენი ურთიერთობა დღეს, თუნდაც ერთად არ იყოთ. აი, აქ ჩანხართ თქვენ ცალ-ცალკე. თქვენ ფინანსურად კარგად ხართ, როგორც მონეტების დედოფალ ისე ამოხვედით, მაგრამ გეფიქრებათ ამ ადამიანზე. ამ ადამიანზე, რომელიც, როგორ გითხრათ, ეშმაკია შეჩენილი ლამის ამ პიროვნებაზე. ან ავადმყოფობა ჩანს, ან ეშმაკია შეჩენილი. მოკლედ, თქვენს ორბიტაზეა, ვერ გადის თქვენი ორბიტიდან, ენერგეტიკული ძაფებით არის თქვენთან დაკავშირებული, სადაც არ უნდა წავიდეს. დედამიწის მეორე მხარეს რომ წავიდეს, მენტალურად, აზრობრივად არის მაინც თქვენთან. თუნდაც სხვასთან იყოს, მაინც თქვენ გაახსენდებით. რატომ? იმიტომ რომ პარალელს გაავლებს თქვენსა და მას შორის. როგორი იყავით თქვენ, როგორი არის ის, როგორ ექცეოდით თქვენ, როგორ ექცევა ის, ავანტყოფობაში, კარგად ყოფობაში, როგორ იყავით თქვენ ამ ადამიანისთვის და როგორ არის ის ამ ადამიანისთვის, ხო გესმით? აი, რაღაც აი სულ ეფიქრება თქვენზე, სადაც არ უნდა წავიდეს. აბა, ვნახოთ ერთი. მინდა გითხრათ, რომ თქვენს ფიქრობთ და აი ამ ფიქრებით იწევთ ფიქრებს მასშიც. არ ვიცი ახლა, ის იწევს თქვენში ამ ფიქრებს თუ თქვენ იწევთ მასში ამ ფიქრებს. ყოველ შემთხვევაში მენტალურად, ენერგოინფორმაციული ამ ველის კავშირი არის თქვენ შორის. შეყვარებულების და ცოლქმრის კი არა და ხუთი წუთი რომ დაელაპარაკოთ ადამიანს, იქ უკვე შეკრულია ენერგეტიკული ძაფები და შეიძლება მასზე ინფორმაცია მიიღოთ. და მით უმეტეს, როცა საყვარლები არიან ან ცოლქმარი. თქვენ აქ ჩანხართ, რომ არავის არ იკარებთ გვერდით. აბსოლუტურად არავინ არ გინდათ და გულიგწყდებათ თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს პარტნიორზე. გულიგწყდებათ იმაზე, რომ გვერდით თქვენთან არავინ არ არის და როდემდე უნდა იყოთ ასე. აი ამ ყველაფერზე გეფიქრებათ და მთლიანად გადართული ხართ თქვენ საქმეზე. რაღაც საკუთარი ბიზნესი გინდათ რომ მოიწყოთ კი არა და დაარსოთ. საკუთარ ბიზნეს გინდათ რომ ჩაუდგეთ სათავეში და ძალიან კარგი. თქვენ ჩახართ როგორც მონეტების დედოფალი, გაძლიერებული, ძლიერ ბიზნესვუმენი ქალი. აბა, ნახოთ, ერთი შევეკითხოთ, როგორი მომავალი გაქვთ თქვენ და როგორი მომავალი ექნება მას. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. თქვენი ყოფილი გიშლით ხელს, აი მენტალურ უხილავ დონეზე გიშლით ხელს, რომ თქვენს გვერდით ვინმე იყოს. წარმოგიდგენიათ? თუნდაც თვითონ გასულიყოს თქვენი ცხოვრებიდან, ის მაინც არ დაუშვებს, რომ თქვენს გვერდით ვინმე იყოს და დაიკავოს მისი ადგილი. ეს როგორი ეგოიზმია. წასულია ეს ადამიანი თქვენგან, მაგრამ თითქოს აზრობრივად რჩება ისევ თქვენს ორბიტაზე. ეს მოიაზრება უკვე როგორც წარსულის არკანი 1 2 3 4 5 6. ეს არის წარსულის არკანი.
წარსულზე ვსაუბრობთ ჩვენ უკვე. ადამიანი არის გასული თქვენგან. აბა ვნახოთ შემდეგ. მისი დაბრუნება. არა, მოდით ეს შეკითხვა ბოლოსთვის მოვინახოთ, იმიტომ რომ ეს ყველას გაინტერესებს. ეხლა ვერო ჩავეკითხო და შევეკითხო ეს, მაშინ შეიძლება გახვიდეთ კიდევაც. იმიტომ რომ აი ეს შეკითხვა გაინტერესებს ყველას. მისი დაბრუნება, არ დაბრუნება. სანამ ამ შეკითხვას დავსვავდე, შევეკითხოთ მოდით თქვენზე. გინდათ თუ არა მისი დაბრუნება? აბა ვნახოთ თქვენი პოზიცია. თქვენი პოზიცია როგორია ამ პიროვნების მიმართ? აქ გამოვიდა შვიდიანის კვერთხები. იცით, სხვადასხვა ადამიანები ჩანან, თითქოს ბევრი ადამიანი ჩაერია იმისათვის, რომ დაშორებოდით თქვენ ერთმანეთს. ბევრი, ბევრი ქაოსია პირდაპირ ადამიანების ლაპარაკი და ასე შემდეგ. თქვენ გეხმარებათ სამყაროდან რაღაცა ძალები, მინიშნებების სახით, სიზმრის სახით, მიაქციეთ ყურადღებამ ყველაფერს. ნახეთ, როგორც გამაფრთხილებელი ისე ამოვიდა არკანი თქვენი ანებისგან, თქვენი გარდაცვლილი სულებისგან. ვიღაცა ზრუნავს თქვენზე, ვიღაცა ნერვიულობს თქვენთვის. და როგორც გაფრთხილება, ისე გიგზავნით, რომ აი ამ სიტუაციისგან ცოტა თავი დაიჭიროთ შორს. რატომ იცით, ერთხელ თუ ადამიანი წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, ალბათ ესია საჭირო. სამყარო გიფრთხილდებათ თქვენ. გაიყვანა ადამიანი თქვენგან, ესე იგი ესია საჭირო თქვენი მომავლისთვის, თქვენი სიცოცხლისთვის, თქვენი ბედნიერებისთვის. შეიძლება ახლა თქვათ, რომ არა, მე იმასთან უფრო ბედნიერი ვიყავი. გასაგებია. მაგრამ ეს არის სხვა ბედნიერებაზე საუბარი. უფრო რომ არ გამწარებულიყავით, სამყარომ გაიყვანა ეს ადამიანი თქვენგან. თქვენთვის ლოცულობს, თქვენთვის ზრუნავს წასული თქვენი ახლობელი ვიღაც იმ ქვეყნიდან. ნახოთ, აბა, აი ნახეთ, კიდევ აქ კიდევ დავამატებდი ამ არკანის მიხედვით. თქვენი ურთიერთობა, რომელიც ძალიან ისე კარგად დაიწყო, ძალიან საფუძვლიანი იყო თითქოს, მაგრამ ნახეთ, წყვეტა აქ გაწყდა სადღაც და ვეღარ შეძლეს აი აქ ამ პეპლებმა გაფრენა, დახურეს ფრთები. სალვადორ დალიმ პეპლები გამოსახა როგორც თავისუფლების სიმბოლო. ერთი პეპელა, ორი პეპელა, ეს თქვენ ხართ. თქვენ დახურეთ ფრთები, ანუ შეწყდა ეს ურთიერთობა, ხო გესმით? შეწყდა. და თან კიდევ პლუს აი აქ გარდაცვლილა სულები. ეს ძალიან ისეთი გამაფრთხილებელი არკანია, ხუთიანის მონეტები. კიდევ რა შეკითხვა შეიძლება აქ დავსვათ? ვინ ფიქრობს თქვენზე? არა, გვინდა ჩვენ ეს შეკითხვა ახლა, ხო თქვენ ორზე ვსაუბრობთ. როგორ გზნობთ თავს თქვენ მის გარეშე? როგორ გზნობთ თავს თქვენ მის გარეშე? ნახოთ. ნუ სულ გეფიქრებათ მასზე, ოცნებაშიც კი ოცნებობთ, რომ დაბრუნდეს. რომ დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ. ნახოთ, რას მოგიტანდათ დაუშვათ მისი დაბრუნება? აი, რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ მისი დაბრუნება? ეს ადამიანი არის ახირებული. ახირებული ადამიანი. სურს ისე ცხოვრება, როგორც მას სურს. არის ცოტა რაღაც უაზროდ პრინციპული. ცოტა თანხედიც. როგორც უნდა ისე იქცევა. მას არაფრად არ მიაჩნია თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, თქვენ რაც განიცდით. თქვენი ცრემლები, თქვენი გრძნობები, აი არა ინტერესებს, როგორც უნდა ისეა. რაღაც აი ესეთი უცნაურობა აქვს ეს რამ აქ აქ ამ კაცს. ეხლა ვე გავაგრძელებ. ხო, თან აქ არის ძალიან დიდი ენერგიები. პირველი არკანია. ეს ადამიანი თითქოს ახალ ცხოვრებას იწყებს. ახალი რაღაცები ხდება. ეს ცუდი თუ ახალი, ცუდი თუ კარგი, გამოჩნდება თანდათანობით. ძალიან დიდი ენერგიებია, აი ცეცხლის ენებია აქ. გადაჭარბებული ენერგიებია, გესმით? რაღაცას გადაჭარბებულად აკეთებს ეს პიროვნება. ერთგვარი ტრანსფორმაციაც არის ამ პიროვნებაში.
შეიძლება ცუდისკენ წაიყვანოს თავისი გზა, ან შეიძლება ძალიან კარგისკენ, მაგრამ უფრო ცუდისკენ, იმიტომ რომ დიდი ტემპერატურაა. ენერგეტიკული ენერგიები არის ძალიან ცხელი. და აი მიყურებს კიდევაც აი ეს არგანი. ეს არის მეთვრამეტე არგანი მთვარე. დაბნეული, გონებადაბინდული ადამიანი და კიდევ შემდეგიც მიყურებს დემონი. ამ პიროვნებაში ჩასახლებულია რაღაცა შავი ძალები. ან შავი ძალები და მოდით არ გვინდა ჩვენ მაგიის ენით საუბარი. რაღაცა სისუსტეა ამ ადამიანს. ნებისყოფის სისუსტე. აი ნებისყოფის სისუსტე, რომელიც ამ პიროვნებას უკანხევს. უკან. თუმცა მას კი გონია, რომ წინ მიდის, მაგრამ მისი მომდევნო ნაბიჯი შეიძლება უსკულში აღმოჩნდეს. და ამიტომ თქვენ არ გარგებთ მისი დევნა, მისი გაყოლა. ნახეთ, ხელები ჩანს აქ თქვენი. თუმცა შორს არის, მაგრამ მაინც თითქოს სულიერად მენტალურად მასთან ხართ. საშიშია. საშიშია მასზე ფიქრი. მის კვალზე წასვლა, იმიტომ რომ ეს ადამიანი სწორი გზით არ მიდის. თვითონ არაზრონს, დღევანდელი დღით ცხოვრობს, დღევანდელი დღის სიამოვნებით ცხოვრობს, წინ არ იყურება. აი ესეთი პიროვნებაა. უკვე შეგვიძლია დავსვათ ჩვენ შეკითხვა მისი დაბრუნების პერსპექტივაზე. შეგვიძლია უკვე დავსვათ ეს შეკითხვა. მისი დაბრუნების პერსპექტივაზე. ეს ადამიანი გასული ჩანს. პერსპექტივა, აბა ვნახოთ. კი, ბატონო, გავიდა. გრძნობები მაინცამაინც აღარ არის. აბა ვნახოთ მისი დაბრუნების პერსპექტივა. ამოვიდა აქ ესეთი არკანი, რაღაც მომენტებში უნდა დაბრუნება, მაგრამ თავს იკავებს. თითქოს ეზარება, თავიდან რაღაცის დაწყება. და კიდე ფიქრობს, რომ რახან გავედი, გავედი, ეხლა უკან დაბრუნება რაღა არის. მოკლედ დაზარების მომენტიც არის. ახლიდან დაწყება ეზარება. თითქოს ნებისყოფა არ აქვს, თითქოს არც ენერგია არ აქვს. აბა ვნახოთ, რა სჭირს ბოლოს. მენტალურად მისი მდგომარეობა, მისი სულიერი მდგომარეობა. როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო, მის სულიერ მდგომარეობას ვნახოთ. მისი სულიერი მდგომარეობა. მისი სულიერი მდგომარეობა არა, მაგრამ ვიღაცა ქალის სულიერი მდგომარეობა კი გამოჩნდა მის მიმართ. თასების დედოფალი ამოვიდა, რომ გადაჭარბებულად ფიქრობს მასზე. იცით, დაბრუნება ჩანს ამ პიროვნების. დაბრუნება ჩანს, მან არც კი იცის, ვის კარგავს თქვენი სახით. აი, დაკარგული ადამიანი. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ადამიანი, რომელიც თავის პერსპექტივას ვერ ხედავს. რა იმალება ამ პერსპექტივაში, ამას ვერ ხედავს. აი, ეს არის ზუსტად. ადამიანი უნდა იყოს განათლებული, რომ ის შორშპროტელიც იყოს, როცა ბნელია, როცა უციგნურია, ის შორშაც ვერ იყურება. ამიტომ არის აუცილებელი წიგნის კითხვა, განათლება, ინტელექტი. მეც გაიგებთ წიგნიდან. და ვნახოთ შემდეგ. თქვენ ერთად ჩანხართ. იმდენი სიბრძნე არ აქვს, რომ თქვენთან დაბრუნდეს. აქ ჩანს უფრო ავადმყოფობა მის მხარეს. ავადმყოფობა და ეს ავადმყოფობა უნდა განიკურნოს. არ ვიცი, მისი ფსიქოლოგიური, ფსიქიური დაავადება სჭირს თუ რა არის. ფორტუნა, ბედზეა საუბარი. დაბა ვნახოთ ბედი. სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. Ну, რა თქმა უნდა, ყველა ვუყვარვართ სამყაროს, ღმერთს, მაღალ ძალებს, ყველას გვიფრთხილდება. გვიგზავნის ერთ გაფრთხილებას, გვიგზავნის მეორე გაფრთხილებას, მესამე გაფრთხილებას, თუ სამივე გაფრთხილებას და კიდე მეტ გაფრთხილებას დავაიგნორებთ, მერე უკვე მივყავართ. მოგესმით. რასაც საუბრობ და რასაც ვამბობ. ნახოთ კონკრეტული პიროვნება, როგორ ჩანს უახლოვეს პერიოდში თქვენთან მიმართებაში.
ეს პიროვნება მოისურვებს უკან დაბრუნებას თქვენთან. მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს არ არის ჯანმრთელი ეს პიროვნება. ეს პიროვნება თუ დაგიბრუნდებათ თქვენ, თქვენ იქნებით მისი მომვლელი. აი რაღაცა ისეთი სიტუაცია ჩანს, ესეთი ინფორმაცია ჩანს. თქვენთან როცა დაბრუნდება ეს პიროვნება იქნება მოსავლელი თქვენი. ასე რომ თქვენ როგორც მისი მომვლელი აი ესეთი სტატუსი გექნებათ. აი საჭიროებს კურნალობას. ჭურჭელი აქ და წამალი გადადის ერთიდან მეორე სითხე უფრო სწორად. აგრეთვე ემოციური გარღვევა. ხო. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ. რაღაცა პოზიტიური გვინდა, ხო? რაღაცა პოზიტიური, ხო, ძალიან დავიგრუზეთ მე მგონი. მეც დამგრუზამ ინფორმაციამ. მოდით ვნახოთ კარგი და პოზიტიური რა ჩანს სალვადორ დალის წაროში თქვენს ურთიერთობაზე. ან ის თუ იქნება თუ არა და სხვა. ნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნება. მოკლედ და კონკრეტულად რაც გაინტერესებს თქვენ. ერთი ორი თქვენი მოლოდინი ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ლოდინი და ამასობაში თქვენი საქმიანობა რაღაც ძალიან ისეთ მწერვალზე ადის. ბიზნესის საკითხი მაქვს ხედულობაში. მონეტა ციჭერთ ხელში. ძალიან ისე გაძლიერებული ჩანხართ. თითქოს აი ეს ამბავი დააბალანსებს ყველაფერს თქვენს გრძნობებს. თქვენ ორივე მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად შეეგუებით ამ სიშორეს და აღარ არის ის მუხტი. ის მუხტი აღარ არის. თუ ეს ადამიანი დაბრუნდება თქვენთან, დაბრუნდება მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ მას დასჭირდებით. აი ეს იქნება. თორე როგორც გრძნობები ორივეში უკვე ქრება. აი ეს მუხტი. მაგრამ იცის თუ არა რომ ეხლა თქვენშიც დაიკლებს ეს გრძნობები და მიზიდულობა? აბა ვნახოთ. მიხვდება, იცის? თვალი თვალს რომ მოშორდება, გულის გადასხვა ფერდებაო და მე მგონი ამდენი უნდა ესმოდეს. ერთი თვე რო არის წასული ადამიანი, ორი თვე, სამი თვე, ვიღას რა თუნდა უკვე. ჩანს ეს პიროვნება რაღაც ესეთ სიბნელეშია თითქოს ჩაკეტილი, ნახეთ. თითქოს დაფიქრდება ბევრ რამეზე, რომ არ უნდა წასულიყო სინანულშია, სინანულში. არ არის გასაკვირი, რომ ხელი მოკიდოს სასმელს. ნახეთ, ბოკალშია გამომწყდეული ეს ადამიანი და ბოკალში ნახულობს შვებას და სული სიმშვიდეს. ბოკალი ანუ სასმელი. შემდეგ ვნახოთ. თქვენც არანაკლებ დარჩი ხართ, კი ბატონო, კვერთხების დედოფალი ამოხვედით. კვერთხების დედოფალი. თქვენც გეფიქრებათ, კი. მაგრამ ისეთი ინტენსიური ფიქრი აღარ არის უკვე. ინტენსიური ფიქრი. და რას გეტყოდით კიდე ვიცით, ეს ადამიანი ქალზე თუ იფიქრებს, ეს არის მხოლოდ არასერიოზული ფიქრი. აი ვიზედაც არ უნდა იფიქროს, ნახეთ. ვიზედაც არ უნდა იფიქროს, ეს არის მხოლოდ გართობა. და არავითარ შემთხვევაში სერიოზულობა. არავითარი ოჯახის შექმნა და არავითარი ჯვრის წერა. ამისთვის ეს ადამიანი შეიძლება ითქვას ისე დაბერდება, რომ არც იქნება მზად მაგისთვის. Ну, ჩანს აი ესეთი ბრიყვი, პიროვნება, რომელსაც აგვერდება სამყარო, რაღაცნაირად ეცოდება კიდევაც და ეხმარება კიდევაც ასეთ ადამიანს, იცით? განსაცდელებს მოუვლენს, მაგრამ სწავლობს რო რამეს ეს ადამიანი სამყაროს მიერი გაკვეთილებიდან, არც არაფერს. მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენთვის, ახალი ვინმე იქნებ გამოშეს ცხოვრებაში? ახალი ვინმე? ახალი ვინმე, რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა მოჯადოებული წრიდან, რომ აღარ ფიქრობდეთ მასზე. რომ ის რომ დააპირებს თქვენთან დაბრუნებას, თქვენ უკვე იყოთ ვიღაცასთან ერთად დაკავებული, რომ მან ვერ შეძლოს თქვენთან დაბრუნება. რატომ? იმიტომ რომ მას თქვენ დასჭირდებით როგორც მომვლელი და არა როგორც ყოფილი შეყვარებული, ასე ვთქვათ, უფრო ლამაზად ვიდრე საყვარელი. ვნახოთ თქვენს გვერდით ვინმე თუ გამოჩნდება მომავალში. ვნახოთ.
თქვენ პირადად თქვენ არავინ არ გინდათ, გაჩერებულია ეს საკითხი. გაჩერებულია, იმიტომ რომ ძალიან დარდიანი ხართ, რაც მოხდა ეს ყველაფერი ამისი დავიწყება, შეგიძლიათ რომ წავიდა თქვენგან გული ნატკენი გაქვთ ასე და ასე შემდეგ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ვიღაცა გამოჩნდება, აუცილებლად გამოჩნდება თქვენკენ და აი ამ პერსპექტივაზე უარს ამბობთ. ან შეიძლება ვერ შეამჩნიოთ ეს პერსპექტივა ერთი სიტყვით. აი ეს პერსპექტივა, რომელიც გამოჩნდება. რატომ? იმიტომ რომ თქვენ თვითონ არ გინდათ ფეხის შეძგმა აი ამ რაღაცა ურთიერთობაში. აღარ გაინტერესებთ სხვა. ისევ და ისევ ამოდის დემონი. მინდა გითხრათ, რომ თქვენშიც არის ეს სისუსტე, ისევე როგორც თქვენს პარტნიორში. თქვენ ვერ ერევით საკუთარ თავს. მართალია ისეთი მუხტი აღარ არის და ყველაფერს აცნობიერებთ, ვინ არის, რომ თქვენი პარტნიორი ესე მოგექცათ, მოღალატურათ და ასე შემდეგ. მაგრამ თავს ვერ ერევით. არის რაღაცა სისუსტეები თქვენში. ეს დემონია. დემონი არის სისუსტე. ნებისყოფის უქონლობა. მოხდებით. ბედნიერება, რომელიც ყველას გვინდა. ნახოთ თქვენკენ როგორ ჩანს ეს ბედნიერება. ნახოთ როგორ ჩანს ეს ბედნიერება თქვენკენ. თქვენი წილი ბედნიერება როგორ ჩანს. ჩემო კარგო. ნახოთ. ძალიან გაგვიწელდა საუბარი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო. ფინანსურად გაგიმართლეთ უმაღლეს დონეზე. მონეტების ტუზი. ფინანსურად. რაღაცა გზები იხსნება. შემდეგ. ეს თქვენ ხართ. ნაწყენი თქვენს პარტნიორზე. და მე ვფიქრობ, რომ ამ თქვენი პარტნიორით მთავრდება თქვენი ურთიერთობა საერთოდ მამაკაცთან. და მესამე არკანი ამოვიდა. მე მგონი ეს არის ხუთიანის თასები. თქვენი ყოფილი პარტნიორი, რომელიც დაცემულია, ასე ვთქვათ, ძირს ზის და გეხვეწებათ რაღაცას. მას გონია, რომ დასრულებული აბსოლუტურად მთლიანად ეს ურთიერთობა. თქვენც ალბათ, თქვენც გონიათ, რომ ეს ურთიერთობა დასრულებულია. მაგრამ არის ორი თასი, რომელიც ფეხზე დგას, ორი თასი. არის შანსები, არის პერსპექტივა თქვენი შერიგების. არის პერსპექტივა, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ეს პიროვნება დაბრუნდება და თქვენ მიიღებთ სხვა სტატუსს მიცხოვრებაში. აღარ იქნება ისეთი ტოლვა, აღარ იქნება ისეთი მუხტი, თქვენ იქნებით მხოლოდ მისი მიმხედი და მისი პატრონი, ასე ვთქვათ, მომვლელი. მე არ ვიცი ახლა რა ასაკის ხალხზეა საუბარი, მაგრამ აი ასე ამოვიდა. თუ თქვენ გიყვართ ეს ადამიანი, რა ვიცი, ალბათ მიიღებთ, რა ვიცი. იმიტომ რომ სხვა უბრალოდ არ გაინტერესებთ. და კიდევ ამის პარალელურად ჩანს ეს მონეტების ტუზი. ფინანსურად გიმართლებთ უმაღლეს დონეზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა აი ამ ფონზე. და ეს შერიგებული ყავით, იმიტომ რომ თქვენ შეყვარებულ ქალბატონს, ის თქვენი პარტნიორი, ალბათ ყველანაირად გიყვართ, ავადმყოფიც, დაუძლურებულიც, ისეთიც, ასეთიც. და რა ვიცი, აბა, მომვლელი იქნებით თუ სიყვარულში იქნებით, მაინც ბედნიერად იგრძნობთ თავს, ოღონდაც დაბრუნდეს ის თქვენთან. და ე დაბრუნდეს. აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია თქვენთვის, ჩემო კარგებო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ასეთი საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა ჩვენ და რომ არ ვიცი საიდან, რანაირად, როგორ, ვის ინფორმაცია წაიკითხა, მოკლედ კი წაიკითხა და წამაკითხა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირგოთ, ხო ხედავთ, რამდენი აპლიკაცია გვიწყობს ხელს, რომ ასე ჩავუსხდეთ ტაროს და გავირკვიოთ, რა ხდება თქვენ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ყველაფერი ისე ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.